ჯოპორჩი 45 წლამდე მამაკაცმა დედა და საკუთარ საცხოვრებელ სახლში სანადირო თოფით მოკლა. შემთხვევა დუშეთის რაიონში დღეს დილით მოხდა. დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის ბრალდებით მამაკაცი უკვე დაკავებულია. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღები, სანადირო თოფი და დანა ნივთმტკიცება დამოიღო. ახლა საგამოძიებო უწყებამ უნდა გაარკვიოს, რა გახდა საზარელი მკვლელობის მოტივი. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ან უბადო პატიმრობას ითვალისწინებს.